Maiში ინფლაცია ბოლო ერთ წელში ყველაზე მაღალ ნიშნულზე იყო. Გასულ თვეში წლიურად ფასების საერთო დონე 2%-ით გაიზარდა, თვიურ წელში კი ინფლაცია 0.4%-ი დაფიქსირდა. ფასების მატება ყველაზე მეტად ტრანსპორტის ჯგუფსა და საწვავის გაძვირებას უკავშირდება. წინა წელთან შედარებით ბენზინის ღირებულება 30%-ითაა გაზრდილი, რაც შეეხება სურსათის ფასებს ერთ წელში ის 0.7%-ით გაძვირდა. ბოლო პერიოდში ლარის გაუფასურების ფონზე კი ბიზნესის სამომხმარებლო პროდუქტების ფასების მოსალოდნელ ზრდაზე საუბრობს. Ნუცა შუბაშვილი მუშაობდა თემაზე და გაეცნო როგორც ოფიციალურ მონაცემებს, ასევე კერძო სექტორისა და ეკონომისტების მოლოდინებს. Ნუცა, რა პროგნოზები აქვთ როგორც კერძო სექტორში, ასევე ეკონომისტებს? გიგა, მოგესალმები. როგორც აღინიშნა, მაისში ინფლაცია დაჩქარდა და წლიურ ჭრილში ფასების საერთო დონე 2%-ით იყო გაზრდილი. როგორც ოფიციალური სტატისტიკიდან ჩანს, გასულ თვეს ყველაზე მეტად ტრანსპორტის ჯგუფში შემავალი პროდუქცია და მომსახურება გაძვირდა 12.3%-ით, რაც როგორც აღინიშნა, თავის მხრივ ნავთობპროდუქტების გაძვირებას უკავშირდება. გასულ თვეს 0.7%-ით იყო გაძვირებული სურსათსა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში შემავალი პროდუქცია. თუკი შლად შევხედავთ ამ ჯგუფს, ნახავთ, რომ არის როგორც გაძვირებული, ასევე გაიაფებული პროდუქცია. მაგალითად, ხილი და ყურძენი წლიურ ჭრილში 38.1%-ით იყო გაძვირებული, ბოსტეული და ბახჯეული 4.5%-ით, ხოლო ფასები შემცირდა მაგალითად ზეთსა და პურ პროდუქტებზე. ბოლო პერიოდში ლარის გაუფასურების ფონზე კი დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში აცხადებენ, რომ თუკი ლარი მერყეობას გააგრძელებს, ეს შემდეგ თვეებში უკვე სასურსათო პროდუქციას დამატებით გააძვირებს. ასოციაციაში პროდუქციის მოსალოდნელ გაძვირებას იმ ახალი რეგულაციის საფუძველზე ცელიან, რომლის მიხედვით უკვე სექტემბრიდან თბილისში სადისტრიბუციო მანქანებისთვის გადაადგილებაზე ახალი შეზღუდვები უნდა ამოქმედდეს. დღეს ინფლაციის მაჩვენებელი არის მიზნობრივზე შედარებით თქვევით, მაგრამ უახლოეს პერიოდში თუ ლარმა განაგრძო, ესე სვლა და ვთქვათ იგივე 2-დან 8 ნიშნულს საცილდა, რა თქმა უნდა ევრო უკვე კრიტიკულ ნიშნულზე არის და მათ შორის აქვე ხაზგასასმელი არის, რომ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასები არის გაზრდილი, რაც ნეგატიურად აისახება თავისთავად პროდუქციის თვითღირებულებაზე, მოლოდინი არის ნეგატიური და შესაძლებელი არის რიგ პროდუქციაზე ფასების გაძვირება. Ну, შედარებით ალბათ უფრო სწრაფად მოხდება პირველად მიმოხმარების პროდუქტებზე და აგრეთვე რა თქმა უნდა ის რეგულაცია, რომელიც დედაქალაქის მერია სურს, რომ 1 სექტემბრიდან გააქტიუროს, ეს არის გაბარიტული ავტომობილების გადაადგილების შეზღუდვა დილის და საღამო საათებში. ჩვენ არაერთი მოლაპარაკება გქონია, ახლა აქტიურად ვართ ჩართული, თუმცა ჯერჯერობით იქიდან პასუხი არ არის. ვიმედოვნებთ, რომ პასუხი იქნება დადებითი წინააღმდეგ შემთხვევაში სასურსათო კალათას, რომელიც გაბარიტული ავტომობილით გადადის და მათ შორის ჰიგიენური საშუალებებით მკვეთრად გაიზრდება. როგორც გვახსოვს, ლარმა მკვეთრი მერყეობა რუსული კანონის მესამე მოსმენით დამტკიცების შემდეგ დაიწყო და ამ დროისთვის 1 დოლარის ღირებულება თითქმის 2 ლარი და 80 თეთრია, ხოლო 1 ევროს ღირებულება 3 ლარი და 3 თეთრი. ქვეყნის შექმნილი არასტაბილურობის ფონზე ინფლაციური რისკები გაზრდილია და ეროვნულ ბანკს უახლოეს ხანებში რეფინანსირების განეკვეთის შემცირების საშუალება აღარ ექნება. ასეთი აისეტის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის შეფასება გიორგი პაპავას განცხადებით, ლარის გაუფასურების ტრენდის გაგრძელება ლების შემთხვევაში უკვე მომავალ თვეებში ინფლაციის დაჩქარებას უნდა ველოდეთ. ლარი დოლართან 2.8-ის მიდამოებშია, რისკი გაუფასურების ნამდვილად არსებობს და არსებული გაუფასურებას გარკვეული დრო დაჭირდება, რომ ფასებში აისახოს და მომავალ გაუფასურების მოლოდინიც ფიქრობ, რომ უნდა გადაითარგმნოს დიდი ალბათობით ინფლაციის მაჩვენებელში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ იმპორტდამოკიდებული ქვეყანა ვართ და შესაბამისად გაცვლითი კურსი აქ პირდაპირაც და შემდეგ უკვე ირიბად ადგილობრივ წარმოებულ პროდუქციაზეც გავლენას ნამდვილად ახდენს. ამიტომ რისკი ინფლაციის, რომ ნელ-ნელა ზრდას დაიწყებს, ეს არსებობს. ამის ძირითადი წყარო იქნება მაინც გაცვლითი კურსის გავლით, აღონთ არა მარტო იმპორტულ პროდუქტზე, არამედ ზოგადად ფასების დონეზე ქვეყანაში. რაც შეეხება ეროვნული ბანკის პოლიტიკას, ანუ ფიქრობ, რომ ან ის განაკვეთი, რომელიც დღეისთვის აქვს, უნდა გარკვეული პერიოდი შეინარჩუნოს. ის, რომ ინფლაციური რისკები გაზრდილია, ეს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის ბოლო გადაწყვეტილებაში იყო აღნიშნული. მთლიანობაში სებიელის, რომ წელს წლიურად ინფლაცია იქნება 1.5%, ხოლო წლის ბოლოს უკვე 3%-ამდე დაჩქარდება. მადლობა, ნუცა. ნუცა შუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.